Sneopa tav karket. Sneopa. Esa tu iseri sakhamtipos ver daarsebs. Tu amit katsobriobas samsakhuri ar gauzie. Საერთაშორისო ფუნქცია სოფლიო ისტორიული მისია საჭირო ქართველთა სახელმწიფოს შექმნასა და არსებობას იმან ჩაუდგა სული რომ ქრისტიანობისათვის განაპირა გოდოლის როლი ვიკისრეთ აღმოსავლეთში მეორეს მხრივ ირანისა და ბიზანტიისათვის იმ ძალად ვიქეცით რომელსაც ჩრდილოელ მომთაბარეთა სამხრეთული ლაშქრობების დაკონტროლება შეეძლო სახელმწიფო შექმნამ სტაბილურობა მოიტანა და ჩვენს მიწა-წყალზე დიდი სავაჭრო გზები გაიდო. განვითარდა ეკონომიკა, რომელმაც აზიურ აღებმიცემობაში მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა. ასეთი მსოფლიო ისტორიული მისიის აღსრულება გამუდმებულ ომებსა და თავდაცვას ნიშნავდა და სახელმწიფოც საომარ ყაიდაზე ჰქონდა მომართული. პიროვნება, მოქალაქე, ერის ფუნქცია. სახელმწიფოს მისია გაიმეორა. ომი ყოველდღიურ ცხოვრებად იქცა. ცხოვრებად თქო. ცხოვრება ხომ სულიერი და ხორციელი სარჩოს მოპოვების პროცესია, ხოლო ზნეობა ამ პროცესის მომწესრიგებელი ძალა. შეიქმნა ვითარება, როდესაც სახელმწიფოსათვის რაიმეს დაშურება, საკუთარი სიცოცხლისათვის დაშურებას უდრიდა. ამიტომ დამკვიდრდა ზნეობრივი პრინციპი. ჯერ ერსა და სახელმწიფოს რაც კი რა მაპატია და შემდეგ ვიღებ მისგან იმდენს რამდენსაც ბედი მარგუნებს აი რა დავკარგეთ თუ სამშობლოს დაცვის სახელმწიფოს შენახვის პირობა სიყვარულია მაშინ ქართველებს და მსგავსი ისტორიის მქონე სხვა ერებს ცხოვრების ფუძეთ საძირკვლად სიყვარული ქონიათ. სიყვარულს უშენებია ტრობით დანგრეული. ბატონო სანდრო, თქვენ ერთობ საინტერესოდ განმარტეთ ის, თუ რა დავკარგეთ. სიამოვნებით მოვისმენდი თქვენსავე აზრს იმის გამო, თუ როგორ დავკარგეთ. და რანი ვართ დღეს? დიახ, მზად ვარ. მამაო ჩვენოსავით ვიცი. და ვიწყო ელიზბარ. მიდი, სანდრო, მიდი. საუბარი მაინც შეფჩეს. ენიცი სხვალ ცოცხლები ვართ. ფუნქცია. სოფლიო ისტორიული მისია დავკარგეთ. სლავთა სამთავროების გაძლიერებამ სამხრეთის იმპერიებს ჩრდილოეთის მომთაბარე ტომების შემოსევათა საშიშროება მოუსპო. ბიზანტიის იმპერია დაემხო და მართლმადიდებელი სამყაროს იდეოლოგიური ხელმძღვანელის როლი რუსეთმა იკისრა. ზღვაოსნობის განვითარებამ დიდი სავაჭრო გზები წყლებზე გადაიტანა და ერთ მშვენიერ დღეს აღმოჩნდა, რომ ქართველთა სახელმწიფოს დანიშნულება გამოეცალა. ქართველი ერის ცხოვრება ფიზიკური არსებობის შენარჩუნების პროცესად იქცა. ამ პროცესმა თავისი ზნეობა გამოიმუშავა. თავკერძული ელემენტებით უხვად შეზავებული ზნეობა, რაც მრავალრიცხოვან დამპყრობთა მოსაგერიებლად უვარგისი იყო. ქართველი ერი სულიერად გადაიღალა. ხორციელად განადგურდა. გამოსავალი ერთადერთი აღმოჩნდა. და დასავლურ კულტურასთან პირდაპირი კონტაქტის უძველესმა წყურვილმა ახალ ფორმაში პოვა განხორციელება. ევროპის უდიდესი სახელმწიფოს ნაწილად ვიქეცით. რუსეთთან შეერთებამ გაგვანთავისუფლა ომებისაგან, ლეკიანობისაგან, ბაგრატიონთა დინასტიისაგან და გადასახადებისაგანაც კი. ქართველი კაცი უამოცანოდ დარჩა. ერი და ემსგავს სასაძოვარზე მიშვებულ ნახირს. ასი წელიწადია ვბალახობთ. ჩვენი ფუნქციაა ჯამოთ, სვათ, შვილები ვზარდოთ. აი ჩემი აზრით ასე დავკარგეთ, ქალბატონო ნანო. ხოლო რანი ვართო რომ კითხეთ, უდიდეს ბოდიშს ვიხდი, მაგრამ უნდა მოგახსენოთ. საშოვარს გადაგებული, გათითო კაცებული,
ყოფილი ერი. გელიც მისი ლეკვები შიმშილს გამოყავს ეს შუარს. შიერი და გამწარებული მგლის ფიქრი მარტო ის კი არა, ვინმე შევჭამაო. იმასაც ფიქრობს მგელი, ისეთი შევჭამა, რომ არ დამასწროს და აქეთ არ შემჭამოს. მაგრამ მეტი ფიქრი არის მგელმა. ნადირია და იმიტომ. კაცი ადამიანის შვილია და იმის ფიქრი მაინც უნდა ქონდეს. ისეთი შევჭამა, რომ ჩემი სიცოცხლე ჯობდეს მის სიცოცხლესო. შენ რომ ხარ მის თანაკაცის გახარებისთვის, არ ღირდეს, იქნება მე რო ვარ მის თანაკაცის მოკულაპონია. და თუ გიფიქრი ამაზე. მე მაქვს სათქმელი. კიდევ თუ დაგიბარა მუშტი მსადმე და მის ძმობაში ეჭვი შეგეპარა, იარაღით მიდი იქ. თუ მოხდა მოხდლობა, იარაღი გექნება თან. დააღწიე ხაფანგს თავი. შენი ხელობა ეგ. წადი გადასაგარგავში. და თუ დარწმუნდი, რომ მუშნის ხელით მოხდა ის მუხტლობა, კენი საქნელი, მაგრამ ისე, რომ მიზეზი არავინ გაიგოს. წესიერ ოჯახში ერთი თუ გამოდგა ბოროტი და უხსენებელი, ამ ოჯახის მეორე კაცს უფლება არ აქვს ერთის ბოროტება მთელი ოჯახისა და მოდგმის სალანძღავად აქციოს. ოჯახის სახელი სუფთა უნდა დარჩეს ხალხისა და მამავლის თვალში. გასწავლდით მე თქვენ. შენ სამშობლოში შენი ოჯახის ესპანი უნდა იყო და სამშობლოს გარეთ შენი ერის ესპანი, რადგან შენი საქციელი შინ შენი ოჯახის სახეა, გარეთ შენი ერის. სწორად ცხოვრება თუ გინდათ, ეს არის. ჩვენ ორს იმდენი ძალა სად გვაქვს ბოროტების სათავე რომ მოვსწოთ, მაგრამ ბოროტებას ხელები რომ მოვჭერათ, ხომ შეგვიძლიეს? შეგვიძლია. ვიპოვოთ ახლა ის ბოროტების მკეთებელი ხელები და როგორც მოიტანს საქმე, ისე მოიქცეთ ჩვენს. ბოსტანი ხომ გაგიმარგლავს ბეკარზმაო? ისე ამოდის ხოლმე სარეველა. ამოა და კიდევ გაიმარგლება ის. ჰეი, შეგაიგაცო. ამოდენა მიწაწყალს შენ ორნი რას გავასწორებ? ვერ გავასწორებ, მართალი ხარ შენ. მაგრამ ჯერ ერთი გამარგლულზე ამოსულ სარეველას ის ძალა აღარ ექნება და მეორეც ის, რომ ჩვენ თუ მარგლეთ, სხვაც მოგუბაძავს. მომრავლდება ჩვენი თანაკაცები და ბევრი რომ ვიქნებით, მაშინ სათავეში რომ ბოროტება, იმაზედაც მიგვიჭდება ხელი და წვრია. ეგერა იყოს.